ელისაბედ მიქაძე 18 წლის. სწავლობ მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ხატვა, ჭადრაკის თამაში და სიმღერა. ხატვა დავიწყე ბაღში, როცა ვიყავი 2 წლის. მომწონს და ვიცი ყვავილების ხატვა და ასევე სოკოების. სხვა რაღაცების ხატვაც ვიცი, მაგრამ ყველაზე ხშირად ამათ ხატვა. ყველაზე ძნელია ადამიანის სახის დახატვა. განსაკუთრებით მიჭირს თვალების, ცხვირის და ტუჩების დახატვა. ჩემი ავტოპორტრეტი ჯერ არ დამეხატავს. იმიტომ რომ მეშინია რომ არ გამომივიდეს და სექტებიდან შევა ხატვაზე და შემდეგ ვისწავლე სახეების დახატვას და ჩემს თავსაც დახატვა. სახში მაქვს დაახლოებით 100 ნახატი და ჩემს ნახატებს ვინახა. იმიტომ რომ როცა გავიზრდები, მინდა რომ ამ ნახატებს დავხედო და ანუ ბავშვობა გამახსენდეს. ჩემი საყვარელი ფერი არის ცისფერი და არ მიყვარს წითელი ფერი. ჩემთვის კომფორტულია ფანქრებით ხატვა. ჩემს ნახატებში მაქვს ერთი გამოჩეული ნახატი, რომელზეც ხატია ჩანჩქერი და ამ ჩანჩქერში არის ანიმეს პატარა პერსონაჟი. პატარა რომ ვიყავი სახლში, ჩემს ნახატებს კედელზე ვაკრავდი და გამოფენას ვაწყობდი. ძირითადად ჩემს გამოფენას ესწრებოდა ჩემი ოჯახის წევრები. ჩემი ნახატები არც გამიყიდე და არც გამიჩუქებია. სამაგიეროდ ძალიან მიყვარს მე რომ ჩუქნიან საჩუქრებს. საჩუქრები და ნახვა ყველაზე მეტად გამიხარდებოდა სახატავის საშუალებებით. მეგობრების და საჩუქრების გამო მეხარია ჩემი დაბადების დღეს და ახალი წელიც. მაგრამ უფრო მიყვარს ახალი წელი, რადგან ამ დღეს ყველა ბედნიერი. ბოლოს თოვლის ბაბუამ საჩუქარი მომიტანა, როდესაც ვიყავი 5 წლის. 6 წელს რო გავხდი, აღმოაჩინე რომ თოვლის ბაბუა არ არსებობდა. თოვლის ბაბუა რო არსებობდეს, ალბათ ის იქნებოდა 60 წლის. და ალბათ ის ახალგაზრდობაში იყო ტაქსისტი, რადგან ის ატარებს იძიმებიან მარხილს. ჩემი სკოლა მიყვარს კლასელების გამო და კიდევ იმიტომ რომ კარგი მასწავლებლებიც მყავს. ჩემს კლასში ყველაზე ცელქია გეგა დავითაც. ყველაზე მხიარულია შოთიკო გურგენიც. ყველაზე ჭკვიანია მარიამ ზოიც. ყველაზე მშვიდია ელენე გოგოლიშვილი. მე ვარ ყველაზე კეთილი და საყვარელი. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია ლელა კვაჭანტიაძე, რადგან ის სამართლიანია და მხიარული. ზოგჯერ მკაცრიც არის. მე რომ მასწავლებელი ვიყო, ვიქნებოდი ქართულის მასწავლებელი. თუ მასწავლე არ დამეჯერებდა, მაშინ კუთხეში დავაყენებდი. თუ მაინც არ დამეჯერებდა, გაკვეთილს ჩავატარებინებდი. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე მხატვარი. ბავშვობაში მინდა და გამოვსულიყავი ბალერინა. ახლა მინდა ვიყო 5 წლის, რადგან უფრო მხიარული დრო იყო, არც სწავლობდი და ანუ თავისუფალი ვიყავი რა. ჩემი აზრით ბავშვობა მთავრდება 14 წლის ასაკში. ასევე მიყვარს სიმღერა და დავდივარ სკოლის გუნდში. იმიტომ გადაწყვეტა შესვლა, რომ ბავშვობიდან მიყვარს სიმღერა. ჩემი საყვარელი სიმღერა Glimpse of Us. საყვარელი ქართული სიმღერა არის გია ყანჩელის ყვითელი ფოთლები. სახლში ცხოვრობთ მე, დედაჩემი, მამაჩემი, ჩემი და ბებია და ბაბუ. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი და არის 16 წლის და ქვია ელენე. ელენე არის მხიარული, კეთილი, სამართლიანი და ზოგჯერ ნერვებსაც მიშლის. მეც თქმა უნდა ვიშლი ნერვებს. ჩემი აზრით ელენე რო გაიზრდება, გამოვა მომღერალი, მაგრამ მას IT სპეციალობა უნდა. მამიკო არის მხიარული, კეთილი, სამართლიანი და მოქეიფე. მე ვარ მამიკას გაგა. დედიკო არის ლამაზი, სამართლიანი, შრომის მოყვარე. და ცნობა ზოგჯერ მკაცრიც. მე ვარ მხიარული, ბუტია და პოზიტიური. თქვათ კარგი დასახლისი არ ვარ, რადგან ზოგჯერ სახლის დაალაგება მეზარება, მაგრამ თუ მომიარა, მაშინ ყველაფერს ვალაგებ და ასევე საჭირის გაკეთებაც არ გამომდის. მაგრამ ყავას კარგად ვადოვარ. ჩემი საყვარელი საჭმელია აწეწილი ქათმის სალათი. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია ლაბირინთში მობენალი და ერკიულ პუაროს ქრისტე შობა. ასევე მიყვარს ანიმების ყურება და ჩემი საყვარელი ანიმეა ჯუჯუცუ კაისენ. ზღაპრის გმირებიდან სიამოვნებით ვიქნებოდი რაპუნცელი. სულ მინდა თმის გაზრდა, მაგრამ არ გამომდის. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ისე ვიზამდი რომ დავალებები სულ თავისით იწერებოდეს. სამგზავროდ სიამოვნებით წავედოდი იაპონიაში და პარიზში. ყოველებიდან მე ვგავარ თეთრ უეკლო ვარდს. წინა მონაწილემ დამეტოვა შეკითხვა, მწერალი რომ ვიყო, რასაც დავწერდი წიგნს. მწერალი რომ ვიყო, წიგნს დავწერდი მოცნებ გოგოზე და ეს გოგო ვიქნებოდი მე. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. თავისი სახელი რომ არ ერქვას, საერქმეოდა. მაგათად მე ელისაბედი რომ არ მერქვას, მერქმეოდა მარი. ჩემ შვილებს დავარქვევ ქეტის და ვახოს. ბედნიერება არის აი სულ მხიარულად რომ ხარ პოზიტიურ განწყობაში და ანუ საყვარელ ადამიანებთან ერთად რომ ხარ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი. Glimpse of Us. და ასე შემდეგ. ჩემს სიმღერას ჩაწეროთ რა.